გამარჯობა. ტელეკომპანია პულსის ეთერით მოგესალმებით ყველას, ვისთვისაც სულ ერთი არ არის ჯანმრთელობაზე ფიქრი და ვინც გვეთანხმება მოსაზრებაში, რომ ჯანმრთელობა ყველაფერი არ არის, მაგრამ ჯანმრთელობის გარეშე ყველაფერიც არაფერი ხდება. ეთერშია გადაცემა პულსი. იმისთვის, რომ კიდევ უფრო მეტი შეიტყოთ ჯანმრთელობის შესახებ არხიდან, რომელიც 24 საათის განმავლობაში მოუწყებლობს, აგრეთვე იმისთვის, რომ ხელი გეჭიროთ ჩვენი ქვეყნის სამედიცინო ცხოვრების მაჯისცემაზე. მიადევნოთ თვალყური ყველა იმ მოვლენას, რომელიც ჯანდაცვის, მედიცინის სფეროს უკავშირდება და საბოლოოდ თქვენს ჯანმრთელობას შეეხება. სწორედ ამიტომ, არ გადართოთ, დარჩით ჩვენთან ერთად და იფიქრეთ ჯანმრთელობაზე. მას ყველა იცნობს. ცნობენ მის ხმას, მის ნამღერ ფრაზებს. 90-იანებიდან მოყოლებული, მის კონცერტებზე არშლაგი ჩვეულებრივი ამბავია. ვინაიდან ის ერთ-ერთი ქუჩის ბიჭია, სახელად ირაკლი, მეტსახელად პიკასო. ცნობილებისთვის დამახასიათებელი ხმაურიანი მრავალფეროვანი ცხოვრებით, საზოგადოებისთვის კარგად ნაცნობი და შესაბამისად კიდევ უფრო საინტერესო. თუმცა ამჯერად ჩვენ არც პიკასოს ვოკალური მონაცემების შესახებ ვაპირებთ საუბარს და არც მის არტისტიზმზე შევაჩერებთ თქვენს ყურადღებას. ჩვენი საუბრის თემა მისი ერთი დიდი ხნის პრობლემა, მხედველობასთან დაკავშირებული ფრიად უსიამოვნო ამბავი იქნება. ჩემი დაავადება თვალების, ანუ მხედველობასთან დაკავშირებული პრობლემები არის თანდაყოლილი მეც და ჩემს ძმასაც. ძალიან ბევრი მიზეზები და გამო ზოგადად ციან ხოლმე ექიმებმა თქოს, რომ ეს თეთრი კანისფერი რახალ მაქვს, ამას რაღაც პრობლემები აქვს ხოლმე. ესეც მოხდა პრინციპში. ძალიან ცუდად მახსოვს ეს თვალის მხედველობის არქონა იმიტიდან გამომდინარე, რომ ბავშვობაში მახსოვს, რომ წაგვიყვანა დედამ და მამამ ესე თვალის გასასინჯად, იქ რაღაცა წვეთები დაგვინიშნეს. რაღაცა გუგების გასაფართოებელი წვეთებს ვეძახიან და ამას ვეძახი ძალიან ადრე პრინციპში, აი კომუნიზმი რო ახალი გათავარდნილი ამბავი იყო ეს და რაღაცა მე მგონი 0.2%-იანი ხსნარი უნდა ყოფილიყო და ჩვენ აფთიაქში დაგვიმზადეს შეცდომით და 2%-იანი იყო სიმძლავრე როგორც ვიცი ამ წამლის და როცა ჩავიწვეთეთ თითო წვეთი თვალში რაღაცა პერიოდის შემდგომ მქონდა ძალიან ცუდი რეაქცია. უთურო რაღაცა ბოდვები დაგვეწყო, რაღაცები დაგვეწყო, ანუ ეს წამალმა იმქონდა ძალიან ცუდად. და მაშინ პატარა ვიყავი და ჩემი ძმა უფრო პატარა იყო, 5 წლით არის სხვაობა ჩვენ შორის და მე ხო ძალიან ცუდად ვიყავი, ანუ ვერავდექი საწოლიდან. და ვდგებოდი იქიდან გამომდინარე, რომ დათო იყო ძალიან ცუდად, იმიტომ რომ რაღაცა კონჩხები დაემართა, რაღაცა ანუ ძალიან ცუდად მახსოვს რა. და იქიდან მოყოლებული სულ მქონდა შიში, აი ექიმების თვალის ყოველ შემთხვევაში და სულ რაღაცა ესე მაქსიმალურად ძიობდი. მე უკვე დიდობაში პრინციპში ვერ აგიხსნით ნორმალური ადამიანი როგორ ხედავს, იმიტომ რომ არასოდეს არ დამინახავს. არ ვიცი როგორ გამოიყურება ეს ნორმალური ხედველობა, ჩემთვის რაღაცა უცნობი ამბავია. ამის გამო ირაკლის არაერთი უხერხულობა შექმნია ყოველდღიურ ცხოვრებაში. ყველას ვერ აუხსნი ამას და ძალიან დისკომფორტია და ძალიან ცუდია. მით უმეტეს, როდესაც საზოგადო მოღვაწე ხდები და ასე თუ ისე პოპულარული ხარ, ქართველებს გვაქვს ეს ამბავი, რომ იცი რა, თუ ერთხელ მაინც შეხვედრილი ხარ ადამიანს და მეორე წუთას რაღაცა ყველას ვერ აუხსნი, რომ ვერ დაინახე. გონიათ რომ აი რაღაცა თუნდაც ნივიჟუ ჩაურტყი ან რაღაცა და ამ დროს შენ მართლა ვერ ხედავ რა, არავითარი აქ არც თავში ავარდნა, არაფერს შუაში არ არის და არაფერი მსგავსი. ვარსკვლავური დაავადებისა რა გითხრათ და აი მხედველობის პრობლემის გამო კი ნაკლები უხერხულობები არც პროფესიულ ცხოვრებაში შექმნია. ფიზიკურად ესე დისკომფორტი არ მქონია, თუმცაღა აი როგორც კი შემხვედრის უკი მხვდება, წინ საერთოდ ვეღარაფერს ვეღარ ხედავ და რამოდენიმე ერთხელ მომივიდა კიდეც ესეთი ინციდენტი, რომ წინ ვეღარ დავინახე ვეღარაფერი და ის სცენის იამას ეძახიან რა და იქ ჩავარდი საალიფეხი შუა სიმღერის დროს. ანუ ძალიან ხშირი იყო რაღაცა ეს ფეხის წამოკრა, რაღაცები, ანუ ფიზიკურად ვერ ხედავდი რა. ისედაც მხედველობა ძალიან ახლო მხედველი ვარ, ანუ ეს მე ალბათ ექიმები უფრო კარგად ხსნიან ამას ჩემ დაავადებას. პლუსიც არის, მინუსიც არის, შერეული ასტიგმატიზმი და მოკლედ საკმაოდ ბევრი პრობლემები არის.
სწორედ ამიტომ, მაშინ როცა აღნიშნულმა მდგომარეობამ უკვე სერიოზულად შეაწუხა, ექიმთან მისვლის გადაწყვეტილებაც მიიღო. ექიმებისადმი წლების წინ გაჩენილი უნდობლობისა და შიშის მიუხედავად, ირაკლი ნოზაძემ თავს გადააბიჯა და კიდევ ერთხელ ანდო საკუთარი ჯანმრთელობა თეთრხალათიან ადამიანებს. Პირველად გადავწყვიტე მივედი მიზნით, რომ უკვე სერიოზულად დამჭირდა სათვალე. Და აქედან გამომდინარე, კონკრეტულად არ მახსოვს საიდან ვიცოდი ეს კლინიკა, მაგრამ ეგრევე მივადექი ახალმზერას. იმიტომ რომ ვიცოდი, ხო იცი იმიჯი ყველაფერს აქვს და ძალიან კარგი და ძალიან ისეთი პოზიტიური. თვითონ სახელიდან გამომდინარე ძალიან ისეთი იყო ჩემთვის მისაღები რა და ეგრევე ხუში ჩაჯდა. ა მივედი და აი როგორც კი მანდ მივედი და როგორც კი გამოკვლევები დავიწყე. აზრადაც არ გამჩენია, რომ აი სხვა ალტერნატიული კლინიკა მომეძებნა, იმიტომ რომ იმდენად ყველაფერს აქვს თავისი რაღაცა ხიბლი რა. იქ პაციენტის მიღება, მასთან ურთიერთობა, ექიმების თუნდაც ვიზუალი ძალიან, ანუ მთლიანი კომფორტი შემეკნა ამ კლინიკაში. თუმცა მთავარი კომფორტი ჯერ წინ იყო. კომფორტი, რომელიც მხედველობის პრობლემების მქონე ადამიანისთვის ახალი მზერის მინიჭებას, ცხოვრების ახალი მზერით აღქმას მოაქვს თან. სათვალის ზომა რა თქმა უნდა მითხრეს და იქ უკვე კონკრეტულად გავიგე აი ამ ოპერაციის შესახებ, რომელიც თურმე წამები გრძელდება და თურმე მე შემიძლია დავინახო 70-80%. ანუ ჩემ თვალს აქვს მაგის რესურსი. მეტი რესურსი არ გააჩნია. ბევრმა რაღაცამ ჩამithრია. ჯერ ერთი ნუ ხიბლი და სურვილი ამის რომ დაინახავ ამ ხელა პროცენტით, ძალიან დიდია. ვერც მეორე საათაშორი ძალიან ისეთი კარგი შტაბეშილობა დატოვა, იქ ერთი სლოგანი აქვს მოსაცდელში. We build your vision. რაღაცა ისე კარგად ჯდება ყურში რა და მეიმედება და მინდა რომ მოვსმინოთ. დიახ, ის სწორედ იქ მოხვდა, სადაც უნდა მოხვედრილიყო. იქ სადაც უკვე ათასობით ადამიანს აჯუქეს ახალი მზერა. მიანიჭეს სამყაროს ახლებურად, სრულფასოვნად აღქმის ბედნიერება. ვარ ძალიან ისეთი დაკვირვებული ადამიანი ჩემი პროფესიიდან გამომდინარე. ხო იცი, ცოტა არ იყოს და ცუდად არ მინდა გამომივიდეს, მაგრამ ესეა. აუ ამას ვერ გავექცევით, რახან ცნობადი სახე ვარ, თითქოს ცოტა სხვანაირად ვითხოვ ყურადღებას, სხვანაირ მოპყრობას და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. და მაგას სხვათაშორის დავაკვირდი. ანუ გასაგებია რომ თბილად შევქმნენ, გასაგებია რომ მობზანდით, ბატონო ირაკლი, ასე შემდეგ, ასე შემდეგ და ამასობაში დავაკვირდი ერთ რაღაცას კიდევ. მომლოდინე სხვა ადამიანებს დავაკვირდი მათ როგორ ექცეოდნენ. და ჩემთვის ძალიან სასიამოვნო იყო ის რომ აი როგორც მე ვგრძნობდი თავს რომ აი თითქოს რიგ გარეშე სპეციალურ პაციენტად აი დავაკვირდი და ზუსტად ისე ექცეოდნენ იმ ადამიანებსაც. აი თითქოს და ის ადამიანი სპეციალური და გამორჩეული პაციენტი იყო მათთვის. ანუ თითქოს და ის უფრო პატივსაცემი ადამიანი იყო ჩემნაირად. და ამან ძალიან მომხიბლა რა და ძალიან მოსიამოვნა. მოკლედ ძალიან ისეთი მყუდრო, სახლური და თბილი გარემოა ახალმზერაში. თუმცა ეს ჯერ მხოლოდ დასაწყისია. ის რაც კლინიკა ახალმზერაში მისულ მომღერალს დახვდა, მხოლოდ შესავალი იყო იმისთვის, რასაც მისთვის მთავარი შედეგი უნდა მოეტანა. და აი, სულ რამდენიმე წუთში მისი ოპერაციაც დაიწყება. ლაზერული კორექცია, რომელმაც ირაკლის ახალი მზერა უნდა აჩუქოს. დღეს ჩვენ კლინიკა ახალმზერა სტუმრობს ჩვენთვის ძალიან საყვარელი და ნიჭიერი მომღერალი ირაკლი ნოზაძე, რომელიც დღეს აისურვებს თავის ოცნებას და გაიკეთებს ექსიმერ ლაზერულ კორექციას. შევხვდეთ ჩვენ სტუმარს. გამარჯობა ირაკლი, მოგძანდი. ჩემთვისაც წამოგძანდი.
წინა საოპერაციო კვლევებმა წარმატებით ჩაიარეს. შესაბამისად, უკვე დრო არის შევიდეთ საოპერაციო ბლოკში, სადაც პროფესორი მერაბ დვალი გველოდება. წარმატებებს გისურვებ. ოპერაცია დაიწყო. წამზომი ჩართულია. ცოტაც და ლაზერული სხივი გარდამტეხ ცვლილებას შეიტანს ირაკლის მხედველობაში. თავარია ოპერაციის მიმდინარეობით მაყოფილია მისი მთავარი შემოქმედი პროფესორი მერაბ დვალი. ყველა ბერმა კარგად ჩაიარა, აი ასისტენტები მეხმარებოდნენ, მაყოფილები ვართ მოკლედ და წარმატებებს ვუსურვებ თავის აი ამ დიდ საქმეში, რომელიც ამდენ სიამოვნებას ანიჭებს ასე დიდ რაოდენობა მოსახლეობა საქართველოს და არა მარტო საქართველოს, ხო მართალი ვარ? კი ბატონო, კეთილი. ხო გავთ იქიდაც გასვლები. კი, კი, ხო. ჩვენი ქვეყნის გარეთ. მოკლედ 2019 წელს მე ყოველ შემთხვევაში და ჩვენ თავად ძალიან ბევრი ადამიანი ახალი მზერით ხვდებით. მერცვაკლას უკ მაყოფილები იყოთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ, აბა მენდიერა. ოპერაციიდან 2-ოდე დღეში პიკასომ კონცერტი ჩაატარა. ყველაფერი ტრადიციულად წარიმართა. მაყოფილი მსმენელი, ბოლომდე დახარჯული მუსიკოსი, არაჩვეულებრივი ატმოსფერო. განსხვავებულია მხოლოდ ერთი. დღეს ამას იქით, ის უკვე ახალი მზერით უყურებს გარემოს და ერთ-ერთია იმ მრავალ ათასთაგან, ვინც თვლის, რომ გაუმართლა, რადგან იპოვა ახალი მზერა.